ესე საქართველოს ბათუმში მესამე საერთაშორისო ფესტივალი დასრულდა ბაიკერების შეჯიბრში გამარჯვებული ბაიკერები სხვადასხვა კატეგორიებში გამოვლინდნენ. ერთ-ერთი პირველი ვინც ფინიშიდან მივიდა 600 კუბიან მოტოციკლებს შორის თურქეთის წარმომადგენელი იყო. გამარჯვებულებს ფულადი პრიზები გადაეცათ. დაჯილდოების შემდეგ კონცერტი გაიმართა. ბაიკერებისთვის ჯგუფმა 2-3 მღერა ასევე დამტანდა ცეცხლოვანი შოუ მოეწყო. წელს ფესტივალში საქართველოდან, უკრაინიდან, რუსეთიდან, აზერბაიჯანიდან და თურქეთიდან 400 ბაიკერი მონაწილეობდა. მათი ნაწილი ბათუმში თურქეთი დან ჩავიდა. ფესტივალის ფარგლებში მონაწილეობა დაათვალიერეს ბათუმი და მოინახულეს აჭარის მაღალმთიანეთი. ფესტივალის ორგანიზატორები ტურისტული სააგენტო ბაიარტური და საქართველოს ექსტრემალური სპორტის ეროვნული ფედერაცია, მხარდამჭერები ბათუმის მერია და აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტი. ბაიკერები ბათუმს დღეს დატოვებენ. მართლაც შესანიშნავი დღეები, კაი დრო ვატარეთ ყველამ, ყველანი გავერთეთ. მე ჩემი ვეცადე და შედარებით, სხვასთან შედარებით უკეთესი დრო ვაჩვენე და ავიღე პირველი ადგილი 1000 კუბიანში, შემდეგ გადავედი 1000 პლუსში და 1000 პლუსში იგივე პირველი ადგილი ავიღე. ძალიან კარგი სანახაობა იყო, კიდევაც მეგობრული შეჯიბრება იყო. ეს ძალიან კარგია. ამ ხრიდანო გადავხედოთ, მე ძალიან მიხარია და კიდევაც ისე ჩაიარა, რომ არაფერი ცუდი რამე არ მოხდა. ერთიც ეს მაკმაყოფილებს და ძალიან მიხარია.